არსებობს სულთა კავშირი ჩვენმა ურთიერთობამ, ჩვენმა მშობლებმა, ჩვენმა წინაპრებმა უნდა გაგვაძლებინონ ჩვენ აქ ყოფნა. ყველა საქართველოში ეძლევა, როცა კურთხევა, რომ ჩვენ შევავედროთ ჩვენი წინაპრები მშობლებიდან დაწყებული და ავიდეთ მაღლა. ამბობდნენ ეგრე, ადამიანი 70 წლამდე მოხუცია და 70 წლის მერე უკვე ახალგაზრდა ძღეგრძელია. აი როგორ ძღეგრძელი, მე მინდა მოგიწყვე თქვენ ფალიაშვილების ოჯახზე. მეცხრამეტე საუკუნის ბოლოს ქუთაისი პატარა ქალაქი იყო და სიყვილე იცნობდა ბაბუაჩემს, რომელიც ფრანგების ეკლესიაში, ეგრე ეძახოდნენ კათოლიკურ ეკლესიას, ფრანგების ეკლესიაში მღეროდა. იცნობდნენ ბაბუაჩემს იმიტომ, რომ იმას ძალიან უყვარდა ბებიაჩემი, რომელიც 13 წლით უმცროსი იყო ბაბუაჩემზე, მაგრამ ბებიაჩემმა 18 ბავშვი დაბადა. 18 ბავშვი. მესამე ბავშვი იყო ზაქარია და მამაჩემი იყო 17. და მათ შორის იყო სხვაობა 24 წელი. ბაბუაჩემი რო ეკლესიაში ღეროდა რა, მან მერე მიიყვანა ეკლესიაში თავის შვილებიც. უფროსი ვანო იყო პირველი ბავშვი და მესამე იყო ზაქარია. თბილისის ეკლესიიდან ჩამოსული ალფონსო ხეთარიშვილმა რა, როცა მოუსმინა როგორ მღერიანის ბიჭები არა, გადაიყვანა ის დაპატიჟა ისინი თბილისში და მთელი ოჯახი გადავიდა თბილისში. აი ეს არის ზაქარია, ეს არის უფროსი ძმა დირიჟორი ივანე, ეს არის ქორმეისტერი პოლიკარპე, ეს არის კონცერტმეისტერი ჟანნა მაგათიდა და მამაჩემი არის კომპოზიტორი ლევან ფალიაშვილი. სხვათა შორის ექვსნი კი იყვნება, გამსურაძე ხუთნი არიან, იმიტომ რომ გიორგის უბრალოდ დაგვიანდა გადაღებაზე. ამის გარდა იყო ნიკოლოზი და ანტონი. ისინი ექიმები იყვნენ, მაგრამ ანტონი ძალიან კარგად უკრავდა პიანინოზე და ნიკოლოზი კი ვიოლინოზე. სხვათაშორის იყო მომღერალი კიდე იულია ფალიაშვილი, რომელიც ოპერის თეატრში მუშაობდა და მაგის ორივე ქალიშვილი, ლინგვისტი თინათინი და ინგლისური მწერალი თამრიკო არა, ძალიან კარგად უკრავდნენ პიანინოზე. სხვათაშორის ჩემი დიშვილი თემური ისიც ძალიან კარგად უკრავს პიანინოზე, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ეკონომისტი არის. და ჩემი ძმის ქალიშვილმა ნინომ არა კონსერვატორია დაამთავრა.
მრავალრიცხოვანი ოჯახი რო იყო, ერთადერთი მაგათ ფარველი იყო ზაქარია, რომელიც მუშაობდა, შრომდა, როგორღაც ინახავდა ოჯახს. ძალიან უჭირდა რა თქმა უნდა და თვითონაც სწავლობდა, სწავლობდა და თვითონ ჩააბარა სხვათა შორის. ერთადერთი ამიერკავკასიაში იყო მუსიკალური სასწავლებელი, 24 წლის შევიდა სასწავლებელში და 29 წლის დაამთავრა და უკვე უნდა და გაგრძელება მოსკოვში, მაგრამ თანხები არ ჰქონდა არაფერი და ამ დროს დაეხმარა ილია ჭავჭავაძემ თავის გაზეთ ივერიაში, არა 1900 წელი იყო, რატომღაც მახსოვს 12 თებერვალს, არა, დაბეჭდა მაგისთან რამე, რომ თქვენ რომ მიიღეთ სიამოვნება ზაქარია ფალიაშვილის გუნდი და ყველაფერი, არა, აი ხლა მაგას უჭირს, ძალიან პატიოსანი და მნიშვნელოვანი ადამიანია და უნდა ისწავლოს ის არ მოსკოვში და თუ შეიძლება ფული მოაგროვეთ, მოგროვდა ფული, საკმარისი თანხა, შეიტანეს მეცენატებმა, მუშებმა, სადაც კონცერტებს მართავდნენ ზაქარიას გურდი და ეყო მაგას მოსკოვში წასვლისას. სხვათაშორის 3 წელიწადი სწავლობდა იპოლიტო ივანოვთან და მერე უკვე ჩამოდა თბილისში, ვეცით აქამდე არ დაუმთავრებია კონსერვატორია, ვერ შეძლო ხელხრა წასული იყო იქ. ეგრე გამოვიდა, რომ ზაქარია ფალიაშვილმა ვერ დაამთავრა კონსერვატორია. როცა ჩამოვიდა თბილისში, ბევრი იმუშავა, გუნდი გამართა, მერე საზოგადოება, რომელიც დგავდნენ გამოჩენილ იტალიურ ოპერებს საქართველოში და მერე ძალიან უყვარდა მაგას ხალხური სიმღერები და დრო არ ჰქონდა და მარტო ზაფხულში არ დადეგების დროს, არა, მთელი საქართველო მოიარა. 15 წლის განმავლობაში დადიოდა მუზეუმში, მინახია მის ედისონის მაგნიტოფონი, რომელზეც ადრე წერდნენ ხმას და მე როცა დაბრუნდა, რა რამდენიმე დაამუშავა და გამოსცა. სხვათაშორის ზოგიერთი რა ზაქარიამ ვერ მოასრულა ეს სიმღერები, დაამუშავა ჩემმა ძმამ ვახტანგ ფალიაშვილი იყო დირიჟორი. სხვათაშორის ეს რეპროდუქცია არის იაპონურ ჟურნალიდან, როცა იაპონიაში გასტროლებზე იყვნენ. ზაქარიამ ძალიან მეგობრობდა ივანე ჯავახიშვილთან, ქართული ისტორიის პატრიარქთან და ერთმანეთს ხვდებოდნენ, საუბრობდნენ, ჩუქნიდნენ თავიანთ ნაწარმოებს ერთმანეთს და მე როცა ცუდ მდგომარეობაში მოხვდა ივანე ჯავახიშვილი და გააგდეს უნივერსიტეტიდან, ჯავახიშვილი ცხოვრობდა კათოლიკური ეკლესიის პირდაპირ მოპირდაპირე მხარეს და თითქმის დაპატიმრებული იყო და სახლიდან ვერ გადიოდა ვერსად. ზაქარია სპეციალურად დადიოდა კათოლიკურ ეკლესიაში, ორგანზე უკრავდა დაისის უვერტურას და ამითი აგრძნობინებდა, რომ შენთანავად ნუ გეშინია. მიუხედავად იმისა, რომ ათეული წლები ერთმანეთს მეგობრობდნენ, არა, მაინც ყოველთვის თქვენობით მიმართავდნენ ერთმანეთს. აი ეს ამბავი ყველაფერი მე მომიყვა მამაჩემმა. ეს მამაჩემი და დედაჩემი არის ქორწინების დღეს. მამაჩემი იყო 23 წლის, დედაჩემი იყო 18 წლის. ზაქარიამ ძალიან მეგობრობა კიდევ ვანო სარაჯიშვილთან. ეს მეგობრობა ბავშვობიდან იყო, თითქმის მუსიკალურ სასწავლებელში ერთად სწავლობდნენ. ვიოლონჩელოზე სარაჯიშვილი უკრავდა და ზაქარია სწავლობდა ვალტორნაზე და კიდევ მუსიკის თეორიაზე. და მე კიდე იცით რა მოხდა, როცა სპექტა აბესალონდეიტერი იყო დანიშნული, გარდაიცვალა ვანო სარაჯიშვილი და იმავე ღამეს, რომ ზაქარიამ გადააკეთა მაგის პარტიტურა, გადააკეთა ვიოლონისტვის და სპექტაკლი არ გაუქმეს. ხალხი მოვიდა სპექტაკლზე, რომ ვანოს ნაცვლად, არა, სხივი დადიოდა სცენაზე და ვანოს პარტიას, არა, უკრავდა ვიოლონჩელოზე ემილ კაპელიცკი. 4 სეზონის განმავლობაში აბესალონდეიტერი დაიდგა 100 ჯერ, ძალიან ბევრია სხვათა ოპერისთვის და მე ასე წარმოდგენას დაურიგეს სულ ყველას, ვის მონაწილეობა მიიღო, ეს სპეციალური ნიშნები და
ისტორია არ დაიბახსოვრა გვარი და სახელი ადამიანისა, რომელმაც სამხედრო ფორმაში იყო იჯდა ზარბაში და თქვა, რომ მეც მეკუთნისო. როგორ რატომ ამიღო ჯიბიდან 100 ბილეთი? 100-ე წარმოდგენას ესწრებოდა. ავისურველები, როგორც ყოველ პიროვნებას, ზაქარიასაც ყავდა და რას ანამბობდნენ, რას არწერდნენ საქმიანობაზე და სპეციალურად ამბობდნენ, რომ აი დაისია ნიშნავს ის, რომ კომუნისტების დრო ჯდება დაისამდე მიდის და საშინელება იყო და ერთხელ მამაჩემ მითხრა, რომ ერთხელ ისი მისთანა გაბრაზებული იყო, ისე ნერვიულობდა, რომ თქვა, მაინც ჩემი თავად შევოთი თქვენ გასვენებაში დაუკრავენო. ზაქარია ფარეშევმა ვერ უმასოთ თავის მოგროვილი სიმღერების გაფორმება და რედაქტირება, რა ეს გააკეთა ჩემს მამ. იპოვა 20 დაუბეჭდავი ნაწარმოები და მუსმონის ტიპოგრაფიაში დააწეს ყველაფერი, მაგრამ ქაღალდი არ იყო დასაბეჭდად. ჩემ ძმას ნაცნობი ყავდა მომარაგებაში და იმა თქვა, რომ ჯერჯერობით არ აქვს ქაღალდიო. მე ვახტანგი მითხრა, მე აი მაინც თქვენ ერთ ქუჩაზე ხარ, ახლოს არ არის, გაიარე და სთხოვე მაგას ქაღალდზე. კიდე მე ვიდი და უთხარია, ემან უარით გავმისტუმრა. მე როცა ვახტანგი გარდაიცვალა, ჩემს გარდაიცვალა, მე ხელახლა წავედი მაგის მეგობართან მომარაგებაში და უთხარი, აი ზაქარია ფალიაშვილის დაუბეჭდავი ნოტები დარჩა და უთხარი, იცით რა, მე შვილი მყავს და ვანდერძებ ჩემ შვილს, რომ ეს საქმე გააკეთოს. სამწუხაროდ მე ის კაცით გარდაიცვალა, მე ქვეყანას დაიგრა და მე ანაწყობიც უკვე დაშალეს და დაიკარგა ეს. Да, а ещё фактура 20 наწერმოი დაიკარგა. ქვეყანაც დაიიგრა და არაცხობით დაშალეს. Мама ჩემი ლევან პეტრეზე ფალიაშვილი, მე 17 ბავშვი, ბებია ჩემი და ბაბუა ჩემი, დაამთავრა კონსერვატორია, საკომპოზიტორო გაყოფილება და დაწერა ორი ოპერა, ერთი იყო ვეფხისტყაოსანი, მეორე ოპერა იყო იავნანა იაკო გოგებაშვილის მოთხრობის მიხედვით და ის რახსოვანებული იყო, როცა შეძლო ჰონორაზე, რაც მიიღო ოპერის დასრულებას, ეყირა თავი პიანინო თავისთვის, იმიტომ რომ პიანინო, რომელიც იდგა ჩვენ სახლში, მუსფორდიდან იყო ქირით გამოტანილი. მე როგორც ახლა მახსოვს, რომ ხუთ ბანეს მამაჩემი ყოველთვის იხდიდა იმ პიანინოში. კონსერვატორიაში მუშაობდა მამაჩემი და სხვათა შორის ორი სახელმძღვანელო დაწერა მუსიკის თეორიაზე და ქართულ ენაზე იყო და სტუდენტები სწავლობდნენ კონსერვატორიაში. ჩემი ძმა ვახტანგი ფალიაშვილი ისის დირიჟორი იყო, ისე სახალხო არტისტი იყო, საგუნდოსა დირიჟორულ კათედრის პროფესორი. სხვათაშორის მოიარა მთელი მსოფლიო დიდი თეატრის ბალეთთან ერთად. გარდაცვალების შემდეგ შევხვდი ბალერინას რაისა მიხაილოვნას სტრუჩკოვაზე. შევიკითხე, რაისა მიხაილოვნა, ის საინტერესოა, რატომ პატიჟობდი თქვენ ჩემ ძმას, რა თბილისში ტოპიდან, როცა მოსკოვში და პეტერბურგში ქვეყანა დირიჟორები იყო და მაინც ჩემი ძმა დადიოდა თქვენ ბალეთ მთელი მსოფლიო მოიარა.
ეცეთ რა გალუჩიკ გალუჩიკ მეზახოდა გალუჩიკ თქვენმა ძმამ არა იწოდა პარტიტურა ზეპირად და როცა დირიჟორობდა რა მაგას თავი კი არ ქონდა პარტიტურაში მაგას თავი ქონდა სცენაზე და უყურებდა როგორც ეკვან ნებისმიერი მსახიობი როცა ცეკვას რა ხანდახან ფორმაშია ხანდახან ფორმაში არ არის უჭირს ხან მაღლა ხტება ხან დაბლა ხტება და ვახტანგი უყურებდა ყოველთვის მსახიობს და როცა დგებოდა იმასე ეს ზუსტად მაშინ აქცენტს აკეთებდა ორკესტრში და სულ ყველაზე გონდა რომ ბალეტმეისტერი რა კარგად ცეკვას რა კარგად ზუსტად ჯდება მუსიკაში ჩემი და ნათელა ჩემს უფროსი იყო 13 წლით ჯერ სწავლობდა კინოსკოლაში სამსახიობოში როცა გახსნეს რუსთაველის თეატრში ინსტიტუტი იქ გადავიდა და დაამთავრა ხოთაშორის წითელი დიპლომით და მაშინ მიიღეს რუსთაველის თეატრის დასში რამაზ შეკვაძესთან გოგი გეგეჩკორი მედეა ჩახავა მაგათი ჯგუფი იყო ეს ჩემი და არის ემილიას როლში ბავშვი ვიყავი და როცა რეპეტიციების სპექტაკლის შორის მაგათ დრო ქონდა და ჩვენთან ხანდახან მოდიოდნენ და დერეჩები რაც იყო რაც ქონდათ სახში ნუ რა თქმა უნდა ბავშვებს აჭუნდა მე გამახსენდა იქ იყო კიდე ახალგაზრდა რეჟისორი სარეჟისორო ფაკულტეტზე სწავლობდა კაკო დვალიშვილი ხო და 30 წლის შემდეგ როცა ის მინისტრად მუშაობდა კინემატოგრაფის მიმაგასთან მივიდი რაღაცა საქმე მქონდა და მითხრა რომ დედაშენის ლუბიოს გემო აქამდე მახსოვსო ეს რას ნიშნავს ბავშვი მაშინ არა სტუდენტები როცა იყვნენ და მის მიერ ნუ რა ლუბი უნდა ყოფილიყო მაგრამ მაინც აი მაგისტრები არ გააქციონდა შარჟი არის ივანე ფალიაშვილი დირიჟორზე. კარგად არის ხოთაშვილი დახატული მე ძალიან მიყვარს. ყველგანი დირიჟორა 20 წლამდე, იმიტომ რომ მე რევოლუცია როცა მოხდა კი დაბრუნდა საქართველოში და იცით რა არის საინტერესო, ადრე არა როცა ნუ და წაეხალისებინა მომღერალი ან დირიჟორი ან მე მსახიობი ჩუკდნენ გვირგვინებს. მეცანატები იყვნენ, მოაგროვდნენ ფულსა, მაგრამ ეს გვირგვინები ვერცხლიდან იყო გაკეთებული. ამ გვირგვინის ყოველ ფოტოს რა, თითოეულ ფოტოს ტოტალი და ლიდას ვეზახოდი მაგას. მიქონდა ომიანობის დროს ტორქსინში აბარებდა, იმიტომ რომ ვერცხლიდან იყო ყოველი ფოტოი გაკეთებული. და ამით იჩენდა თავს და ოჯახს. ეს არის ზაქარია ფალიაშვილის შვილი, რომელიც დაიღუპა 9 წლის იყო უდრო დაიღუპა. მამა ჩემის და ჟანას ქმარი რეჟისორი მიხეილ კვალიაშვილი, მაგრამ სანამ ის გახდა გამოჩენილი რეჟისორი და ახალგაზრდა ბიჭი როცა იყო, მაგას კონტროლერ დანიშნეს, ვიღაცა უნდა კონტროლი ავად გახდა და მეაქნეს დასალ დანიშნეს და ყველა საინტერესო მომენტი მაშინ მოხდა, როცა კონტროლერად მუშაობდა. ყველაფერი წესრიგში შეიყო და სანამ ვიღაცა მოხუცი ქალი ჩიხტიკოპში და ჩაგართულ ტანსაცმელში გაპრანჭული არ უბილეთო მიდიოდა. ბებო თქვენ სად მიდიხართ და რა მოგივიდათ არ და ამ დროს იმ ქალმა შეიკითხა შვილო და რა სტალინი მოხსნა ეს ბიზაჩემი გაგიჟდა იმ დროს როცა სტალინის სახელიც ხსენება იყო საშინელი რამე ეს ქალი რას ეუბნება არა ბებო რასაბუთანი არა და იცი რა მე მაგის დედა ვარ ვაიმე კი მომზადე შედა გული წავიდა ხა გული წავიდა და მთელი ღამე არ ეძინა მთელი ღამე არც მაგას არც ნათესავეს ელოდებდნენ უნდა დააპატიმრონ
და მე სპექტაკლი დამთავრდა. ალბათ მოეწონა კეკეს სპექტაკლი, იმიტომ რომ ის ხო 10 წუთი სავალში ცხოვრობდა მეფეს ნაცვალებში სასახლეში და მაშინ ტელევიზორი არ იყო, ნუ მარტო რადიო მუშაობდა, თეატრი იყო მაგის გასართობი და აი ეს ამბავი ყველაფერი მე მოვიყვა მამაჩემ 1956 წელს მეოცე წლების შემდეგ. ჩვენ ვიღებდით ისტორიულ ფილმს ბურთი საუკუნეთა მიღმიდან და ამ ფილმისთვის არა საჭირო იყო კოსტუმის შერჩევა და კინოსტუდიის საგარდირო ცეხში მივედი, რომ ამერჩია კოსტუმები. ერთი ფრაგმენტი შემთხვევით დავინახე, იქ რაღაც თეთრი ქაღალდი იყო შიგნით მიწებებული და ქიური ფანგრით იყო დაწერილი ფრაკ ზახპალიაშვილი. გამიკვირდა ის როგორ მოხდა ეს ფრაკი კინოსტუდიის საგარდერობაში და ვიფიქრე მე მივხვდი ალბათ ომიანობის დრო გავიათ ომის წინ იყო ძნელი ალბათ ოჯახმა გაყიდა რა წავედი მუზეუმში იყო წყინვალე პიროვნება გადასარე მუსიკოსი ფრანგულინის მეცე ადრეს სამინისტროში მუშაობდა ვაჟა ჩინჩალაძე ის იყო ფუძემდებელი ზაქარია ფალეში მუზეუმის და მაგას უთხარი მაგისთან რა მიუნახი ეს რა იმას ხო შენ უღელო წადიო წავიდა მოელაპარაკა იმას მოელაპარაკა ამას ამას რომ შაქმი შეიძლება გამოვიდა რომ ის ფრაკი არა გადასცეს ბალანსიდან კინემატოგრაფის სამინისტროდან კულტურის სამინისტროსთან აი რა გამოჩნდა ეს ფრაკი უფასოდ უსასყიდოდ ზაქარია ფალეშის სახლ-მუზეუმში ორი ფილმი გადაიღე ბიზაჩემზე. ერთი ბიოგრაფიული 20 წუთიანი და მეორე დოკუმენტური 100 წელი როცა შეუსრულდა ზაქარიას, რა დიდი გონიზებები იყო მთელ საქართველოში და ძეგლი გახსნეს თბილისში, ბორჯომში, ქუთაისში და კიდე საღამო იყო მოსკოვში დიდ თეატრში. ეს ყველაფერი იყო გადაღებული, ნუ როგორც ადრე იყო 35 მილიმეტრიან ფილმზე, მაგრამ ვერავინ ვერ გადაწერა დისკზე. დარჩა ყველაფერი აიგრე მარტო ფირზე შენახული სადღაც დევს მუზეუმში. ოპერის თეატრის რემონტი რო გააკეთეს, წელად გახსნა იყო, მე შევხედე რომ ეს ოპერა გააკეთეს ორ ნაწილად. ერთი ნაწილი არის სახელმწიფო ოპერა, მეორე არის სახელმწიფო ბალეტი. და აი ეს რო გაყვეს რა ეს ბალეტი, მათ შორის სადღაც ჩავარდა ფალიაშვილის გვარი. უკვე ფალიაშვილს არავინ არ იხსენებს. მეორე საკითხი სად არის? არა, ფალიაშვილის გვარს როგორ არ ვიხსენებ ჩვენ წერილებში, მაგრამ აფიშებზე და პროგრამებზე არავწერთ. აფიშებ და პროგრამებს უყურებს ადამიანი დანარჩენს არაფერს. და რატომო? იცით რა, ჩვენ ევროპაში გვინდა შევიდეთო? და ევროპაში აი არც ლასკალას, არც კომედი ფრანსეს, არც მეტროპოლიტენ ოპერას არავის სახელი არ აქვს. და ჩვენო შენჯერეთ ოპერაში არა, უნდა გავაუხმოთ შოთა რუსთაველის თეატრი მარჯანიშვილის სახელობის, ახმეტელის, თუმანიშვილის, გრიბოედოვის ეს რა გამოდის მაშინ? კარგით, დავანებო თავი, კარნეგი ჰოლი, ვის სახელის არის ამერიკაში? მარიინსკი თეატრი, არა იმაში რა ქვია, სანქტ-პეტერბურგში, ვისი სახელის არის? კარგით, რა რასი გონებენ, რისი გონებენ? სირცხვილი არ არის? ადრე იყო ზაქარია ფალიაშვილის სახელობის თბილისის აკადემიური თეატრი. ეხლა აკადემიური მოხსნეს, დაწერეს პროფესიონალური. ადრე იყო ეგრე ზაქარია ფალიაშვილის სახელობის თბილისის ოპერის და ბალეტის აკადემიური თეატრი. ეხლა თბილისის სახელმწიფო ოპერა და თბილისის სახელმწიფო თეატრი. კიდე რა მაგვირვეს? აი დაუშვათ სერგო კობულაძე. წყინვალე მხატვარი იყო, გადასერვი და მაგას რედაქცია უნდა. მაგან რა გააკეთა? გააკეთა ფარდა. ფარდაზე ხატია თავის ორფერდო ორფეროს დავარგვის ჩანგზარ უკრას რა და თითქმის შუა კადრში კი არ არის, ცოტა მარჯვნივ არის, რომ მითხო ხალხისის უკრას.
ეხლა აფიშებზე გამოუშვეს რა, რომ ეს რა ქვია, ორფეოსი არა კუთხეში ზის და უკრავს ვიღაცასთვის, არა ზურგით ზის მთელ აფიშასთან და უკრავს იმისთვის, ვინც არის კადრის გარეთ. სხვათაშორის გულბათორაძემ თქვა, აი როგორც ვერ დაიწერება საქართველოში ახალი ვეფხისტყაოსანი, არა ისე ვერ დაიწერება აბესალომ დეეთელი. ვერ დაიწერება, არა და ეს უნდა დავჩაგროთ ჩვენ. არის, არ მესმის.